განაგრძოთ ბიზნეს კოდს. სოფლის მეურნეობის მინისტრი აცხადებს, რომ აგრო დაზღვაში ცვლილებები იგეგმება. არადა ეს შარშან უკვე მოხდა. რამ გამოიწვია ასე მალე ხელახალი ცვლილების საჭიროება, ამაზე ცოტა ხანში პროგრამის ხელმძღვანელი ისაუბრებს. მანამდე კი აგრო დაზღვის შედეგებს შევხედოთ და ამის საშუალება გვეძლევა ახლა გრაფიკულად და ჩვენ ხედავთ, რომ ბოლო 3 წელიწადში ამ პროგრამით ჯამში 39.6 მილიონი ლარის კომპენსაცია განაზღაურება გაიცა 3 წელიწადში. მათ შორის ხედავთ, რომ 2014-ში ეს იყო თავიდან 3.5 მილიონი, შემდეგ 2014-ში იყო 12.5 მილიონი, შემდეგ ჩამოვიდა 3.5 მილიონზე. ეს გრაფიკა. და 2017-ში 11.6 მილიონი გაიცა. ანუ 3 წლიან ჭრილში 1 მილიონით შემცირდა 2014-თან შედარებით ანაზღაურების მოცულობა. ვნახოთ ახლა ამ თანხიდან რა წილის გადახდა მოუწია მთავრობას, ანუ სააგენტოს, და ეს იყო ჯამში 29 მილიონი ლარი. შესაბამისად დაახლოებით 10 მილიონი გადაიხადეს სადაზღვევო კომპანიებმა. მათ შორის საინტერესოა, რომ თუ ამ 3 წელიწადში შევხედავთ დინამიკას, ნახავთ, რომ სახელმწიფოს მიერ გადახდილი კომპენსაციის მოცულობა, სამწუხაროდ ეს აქ არ ჩანს, მაგრამ მენდეთ, რომ ასეა, კომპენსაციის მოცულობა მცირდება თითქმის 12 მილიონიდან ამ 3 წელიწადში 7.5 მილიონამდე. შესაბამისად სადაზღვევო კომპანიების გადახდილი თქვათ კომპენსაციის მოცულობა კი იზრდება ამ 3 წელიწადში გაიზარდა 5ჯერ. ეხლა აგრეთვე შეგვიძლია ვნახოთ, რომელი კულტურები ეზღვევა ყველაზე მეტად. ხუთეული აი ესე გამოიყურება. ყველაზე მეტად 8000 პოლისამდე იყიდეს ამ 3 წელიწადში მევენახებმა. მეორე ადგილზე გავიდნენ მეციტრუსები, თითქმის 2900 პოლისით. შემდეგ მოდიან აქტივობის მიხედვით კაკლის, ხილის და მარცვლეულის მწარმოებლები. ეხლა ამ შედეგების ანალიზი შემოგვიერთება ფატი მამარდაშვილი აისეტიდან. მოგზანდიქ ფატი, გთხოვთ. თბილისის საერთაშორისო ეკონომიკური სკოლიდან მოგესალმებით ფატი. და თუ მოგეხმარები და ჩვენ გთხოვთ, რომ გამოუშვოს ახლა ეს გრაფიკები, რაც ჩვენ გვაქვს ამ დიდ მონიტორზე, მოგეხმარები მის ანალიზში. ჩვენ ხედავთ, რომ 2014-დან დაიწყო მაღალი პიკური მაჩვენებლით, შემდეგ 2015-ში აი ესეთი ვარდნა გვაქვს ანაზღაურებაშიც და მათ შორის პოლისების ყიდვაშიც, აქტივობაშიც. რატომ? და შემდეგ გავაგრძელოთ. რამ გამოიწვია 2015-ში ასეთი რაც ვარდნა აქტივობის? მოგესალმებით. რომ შევაჯამოთ ეს პროექტი, როდესაც დაიწყო 2014 წელში, წელს ეს თავარი რაც იყო აქვს, სუბსიდირების დონე სახელმწიფოს მიერ ამ პოლისის სუბსიდირების დონე იყო 94%-ამდე. და იმ გახსოვთ ალბათ იმ პერიოდში, როდესაც ეს დაიწყო, სულ რაღაც 2-3 თვეში მოხდა მთელი 90% იმ წლის, ანუ მოხდა ამ პოლისების გაყიდვა. ძალიან მაღალი იყო, რა თქმა უნდა, მოტივაცია თვით და იქ იყო მოტივაცია თვით, ვინც ყიდდა პოლისებს, რა თქმა უნდა, მათი თქვათ ანაცხაურებაც ბასთან არ იყო ეს კარგ მიმართებაში. რა თქმა უნდა, მალევე მიხვდა სახელმწიფო ამას, რომ აი ძალიან დიდი დონე იყო შემოთავაზებული სუბსიდირების და მოხდა შემცირება 2015-ში, როდესაც შეამცირეს დონე, ან მოხდა ძალიან რადიკალური შემცირება 55%-ამდე იყო საშუალო, ხო, ზოგიერთ სხვადასხვანაირად 55%-ამდე, რაც გამოიწვია თქვათ აქტივობა, ხო? დიახ, ჩვენ 2015 წელს უსაც სახელმწიფოსთან ერთად ჩავატარეთ რეგულირების ეფექტის ანალიზი და ამ ანალიზიდანაც ერთ-ერთი რეკომენდაცია, რა თქმა უნდა, ის იყო, რომ ეს დონე იყო, რა თქმა უნდა, ძალიან დაბალი და ასევე იქ იყო შემოთავაზებული სხვადასხვა ვარიანტი. ერთი იყო ეს საპილოტე, რაც მიმდინარეობდა, მეორე იყო სააგენტოს შექმნა, ეროვნული სააგენტოს შექმნა, სადაც ეს იგი, ანუ კერძო სექტორსა და სახელმწიფო შორის თანამშრომლობა იქნებოდა და ანუ სხვადასხვა კომპანიები აღმოჩნდა, რომ იმ პერიოდისთვის არ იყვნენ მზად ეგეთი სააგენტოში გადაეხადა, თქვა გადასახადი, არ იყვნენ მზად, რომ იგივე ანუ თავით იყვნენ ამ შემოთავაზებულ სქემაში. შემოთავაზებულ სქემაში და სახელმწიფომ შეცვალა ეს და ანუ 55-ე და საშუალოდ დაფინანსება იყო 60%-ამდე, ანუ 70%-იანი დაფინანსება ძირითად კულტურებზე და არის 50% ვენახა. და ისე ხედავთ, რომ ავარდა თითქმის ნუ იგივე დონემდე, რაც იყო. ხო, რა თქმა უნდა, ეს ავარდა არის ძალიან დადებითი, ის რომ ანუ საქართველოში არ არის აგროდაზღვევის კულტურა და ანუ ეს განვითარება ნამდვილად მისასალმებელია. ანუ შენარჩუნდა შემდეგ 2017-ში, ხო? ის ფაქტი, რომ
და ეს ალბათ რა ვიცი ხა ლოგიკურად პოზიტიურია რომ სახელმწიფოს წილი ამ ანაზღაურებაში 2014-დან კლებულობს თან მნიშვნელოვნად 30%-ით. დიახ. თითქმის შემცირდა, ხოლო კერძო სადაზღვეობის გადასახადი ხუთჯერ გაიზარდა. ეს არის სახელმწიფოსთვის კარგი. კი, ეს არის შედეგი ამ რეფორმის. ანუ ერთი რაც ანუ ეს კლება რასთანაც არის დაკავშირებული აღნიშნეთ რომ 2014-ში ძალიან მაღალი იყო სუბსიდირების დონე და მეორე ის არის რომ აქ ხედავთ იგივე ვაზის წილი ძალიან დიდია და ვაზი არის შედარებით ნაკლები სახელმწიფოს წილი არის 50% სხვა კულტურებთან შედარებით და ნუ რა თქმა უნდა ესეც ახდენს ამაზე გავლენას და სადაზღვეო კომპანიების მიერ გადახდილი უშუალოდ უკავშირდება იმას თუ რამდენად ანუ ხდება ამ სექტორის რატო გქა ესეთი სურათი ფატი იმიტომ რომ ვენახი ყველაზე უფრო მაღალ რისკიანია და მიტო იწევს ასეთ თქვა აქტივობას თუ იმიტომ რომ მარცვლეული არანაკლებ რისკიანია და ძალიან ხშირად ფაქტორ ყოველ წელს რაღაცა ემართებათ მათ შორის დაავადებები და მაგრამ აქ ჩვენ ვაზღობთ დაზღვევარი მარტო სტიქიურ მოვლენებზე ხო ანუ ანუ არის სეტყვა არის ერთ-ერთი დაზღვევა და დაავადებებზე დაზღვევა ჯერ არა სამხრეთ დაავადებებში დაზღვევა არ არის და მარცვლეულში ეს ჭარბობს მაგრამ მარცვლეულში თხილში ახლა მოგეხსენებათ ახალი დაავადებებში და ხო არ არის თქვა მიზეზი ის რომ და ამას თქვა გვექნება საშუალება სადაზღვევო კომპანიისაც გკითხოთ რომ ისინი ამ რისკებს სხვადასხვა დოზით აფასებენ და ამათ უფრო ძვირი უჯდებათ პოლისის შეძენა და ამიტომ ნაკლებად მოიხმარენ ეს ხო არ არის მიზეზი რის გამოც აი ესეთი მკვეთრი განსხვავება სხვა კულტურების წარმოებლებს არა რისკი არის შეფასებული ანუ იდეალურ შემთხვევაში უნდა ემყნობოდეს თქვათ მონაცემებს მრავალწლიან მონაცემებს იგივე იქნება თქვათ რა არის იმის შანსი თქვათ რომ გამოცდილება როგორი იყო რომ თქვათ იგივე სეტყვის რაოდენობა და რაღაც დონეზე ეყნობა მას თუმცა ამ სექტორში ისევ არსებობს მონაცემთა ბაზის ნაკლებობა და ანუ რაც უფრო კარგად და სუსტად შევაფასებთ რისკ რა თქმა უნდა უფრო კარგ პროდუქტს შევთავაზებთ ფერმერებს და იქნება უფრო ასე ვთქვათ ხელმისაწვდომი პროდუქტი და ანუ ეს კონკრეტულად დაკავშირებული არის ნამდვილად როგორც ვთქვით სეტყვის ალბათობასთან და საქართველოს ბაზის რაოდენობასთან იმ მეორე ტალღის ვთქვათ რეფორმებმა გამოიღო პოზიტიური შედეგი ჯერჯერობით ყველაფერი კარგად არის ამ მიმართულ მიმართულებით ჩვენი რეკომენდაცია არის რომ არ შეამციროთ ანუ 70% როგორც არის 50 ესე დარჩეს რამოდენიმე წელი და მოცულობაც ალბათ პროგრამისაც რომ დიახ რომ ფერმერი უბრალოდ მიეჩვიოს ანუ აქ რაც მოხდა ეს იყო ძალიან დიდი ასე ვთქვათ არასტაბილურობა ყველა მხრიდან და დიდი მადლობა მთავარ ვაცხოვს რომ რაღაც კიდევ რეფორმებს გიქონდეს და ძალიან საინტერესო იქნება რომ მოვისმინოთ მადლობა ამ ანალიზისთვის